ოჯახის ექიმი თამარ მურუსიძე. მოგესალმებით ცირფასო რადიო მსმენელებო. ეს გახლავთ გადაცემა ოჯახის ექიმი. თქვენ უსმენთ საზოგადოებრივ რადიო ერთალღაზე FM 102, 240, 91, 92, 240, 92, 92. დღეს საუბრობთ ალკოგოლიზმზე და წამალდამოკიდებულებაზე. თემა რომ ძალიან აქტუალურია, თქვენ იცით ძირფას რადიო მსმენელებო და დღევანდელ გადაცემაში კიდევ უფრო მეტად დარწმუნდებით ამაში, მაგრამ ის რომ ამ საკითხზე ძალიან ბევრი უნდა ვისაუბროთ. საკითხის გადასაჭრელად არის საზოგადოების ძალიან აქტიური ჩართულობა საჭირო. ოჯახის წევრების გაცნობიერებული დამოკიდებულება თვითონ პრობლემასთან და მკურნალობის გზების ერთად დასახვა. ამაში დარწმუნდებით ძვირფას რადიო მსმენელებო და იმიტომაც ჩვენ ამ თემას არ ალბათ სამომავლოდაც არაერთ გადაცემას მიუძღვით. გადაცემის სტუმრები უნდა წარმოგიდგინოთ, რა თქმა უნდა, ნარკოლოგიური კლინიკა ნეოგენის ექიმი ნარკოლოგი ქალბატონი მარინა მურდალაშვილი და ამავე კლინიკის ფსიქოლოგი ქალბატონი თამონა ბოკუჩავა. მოგესალმებით ქალბატონებო. გამარჯობა. დიდი მადლობა მოგზანებისთვის, დიდი მადლობა და მე ვფიქრობ, რომ ჯერ მოდით მიმოვიხილოთ რა მდგომარეობა ზოგადი, როგორი მდგომარეობა არის საქართველოში, რა მდგომარეობა არის ნარკომანიას დავიდავნებოთ, წამალდამოკიდებულებას უფრო სწორად ჯერ თქვათ იგივე ну алкоголизмის დაიწყოთ ალბათ მე ასე ვფიქრობ, იმიტომ რომ ეს უფრო ცნობილი, თუმცა უკვე წამალდამოკიდებულება საკმაოდ ცნობილია ჩვენი საზოგადოებისთვის სამწუხაროდ, მაგრამ მაინც ალკოჰოლიზმს მიმოვიხილოთ ეს პრობლემა, მე გადავიდეთ უკვე წამალდამოკიდებულებაზე და ამ წამალდამოკიდებულებას კიდევ უამრავი ქვეპუნქტები აქვს სამწუხაროდ, ასე ვთქვათ, დღევანდელ დღეს ხომ მართალია? დახმარებით, მოგესალმებით ქალბატონ თამარ, მოგესალმებით მსმენელებს და საკმაოდ აქტუალურია ეს თემები, როგორც თქვენ ბძანეთ, აღხსენეთ ალკოჰოლიზმის თემა, წამალდამოკიდებულების ზოგადად. ეს ყველაფერი არის ერთადერთ კონტექსტში, შეიძლება განვიხილოთ კიდევაც, მაგრამ ნამდვილად არ იქნება ურიგო თუ ცალ-ცალკე შევეხებით ამ თემებს. ნუ ალკოჰოლიზმის ესეთი ცოტა ესეთი ტერმინი გახდა, საყოფა ცხოვრება გახდა, ასე ვთქვათ, ყოფითი ტერმინად იქცა. დღესდღეობით ეს ალკოჰოლზე დამოკიდებულება, ასე უწოდებთ მას ჩვენ სპეციალისტები, ძალიან შეიცვალა საქართველოში ამ კუთხით, ამ დაავადების მიმდინარეობა, ფორმა, სახე იცვალა. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ ეს გახალგაზრდა ძალიან დაავადება. სამწუხაროდ ხდება 17-18 წლის ასაკიდან დაავადებული პირები. ხა თვითონ დაავადება ალკოჰოლიზმზე დამოკიდებულება გარკვეული ეტაპების ჭირდება, რომ ჩამოყალიბდეს, ხო, დაავადება. ეს ყველა დაავადებას თავისი დასაწყისი აქვს, თავისი მიმდინარეობა რობა, თავისი გამოსავალი აქვს, ხო? ამ შემთხვევაში აი თითქოს ეს კითხვა ისმის, როგორ რანაირად ეს სამწუხაროა, ჩვენ და გასაკვირადაც, აი სპეციალისტების გასაკვირადაც, ის ოღონდ ხდება ძალიან ადრეულ ასაკში ჩამოყალიბებული დაავადება ალკოჰოლთან მიმართებაში, ესე იგი აი წובה 14 წლიდან, ნუ ვიძიებთ ამის მიზეზებს, ახლა ძალიან შეიძლება ნელა გავშლით ამ თემებს და აი 17-18 წლიდან გახალგაზრდა შეიმჩნევა, ამასთან კიდევ უფრო ძიმერამ, რაც არის შემაშფოთებელი და ეს მე თამამად შემიძლია ვთქვა, რომ აი ეს ჩემს თვალწინ მოხდა დაახლოებით აი ჩემს ნარკოლოგიის დარგში საექიმო მოღვაწეობის პერიოდში, თვით ფსიქოზები, ალკოჰოლიზმის გართულების, გახლავთ ერთ-ერთი ეს ალკოჰოლური ფსიქოზები, ერთ-ერთი რიცხელება, დელირიუმი, ანუ გარეჭკას უწოდებენ საზოგადოებაში, სხვადასხვა სახის უამრავი ფსიქოზები არსებობს და გახალგაზრდავება აი ასევე 18 წლის ასაკში, 20 წლის ასაკში გასაკვირად ხდება ეს პრობლემა, აი ამ გართულებებით ალკოჰოლზე დამოკიდებულება. კი ბატონო, მე მაინც ვაინტერესებს, ბატონო, რა არის ესეთი მიზეზი ამისა, იმიტომ რომ თქვენ თავად ვდანეთ, რომ სჭირდება ამ საქმეს სჭირდება ეტაპები, არ არის ახლა ესა ესე მარტივად ეს ამბავი, ხო? და მაინტერესებს და უშუალოდ რუსო არის, ვერ გამორჩა ეს ტელეფონი, მაგრამ არის გამოიწება და უშუალოდ ხომ არ არის ამაში კიდევ შედარებით სულკი დამოკიდებულება საზოგადოების ალკოჰოლის მიღებასთან?
თან მიზეზი ამისა რომ აი ესე გაახალგაზრდა ერთერთი მიზეზი გახლავთ რა თქმა უნდა ეს თქვენს მიერ დასახელებული ეს დამოკიდებულება ანუ არასწორი ინფორმირებულობა ამ კუთხით მაგრამ უამრავი მიზეზი ეცით სოციალური პირობებით დაწყებული აი ზოგადი მდგომარეობით დაწყებული ასევე აი სწორედ იმიტომ არ გამოაი წამალ დამოკიდებულებს ან ნარკოტიკების ჩანაცვლება ხშირად ხდება ესე რომ იყოს ასე ვთქვათ უფრო თვალსაჩინოდ ხომ რომ თქვა და ზოგადი ფრაზა არ გამომივიდეს აი ძალიან ხშირად ხდება ნარკოტიკული საშუალებების ჩანაცვლება ალკოჰოლით თუმცა რა თქმა უნდა აი მონოსახითაც ესე პირდაპირ მხოლოდ ალკოჰოლით იწყებს და ამაზე ხდება დამოკიდებული ახალგაზრდა ამ შემთხვევაში ახალგაზრდას გავაგზავნე გავაკეთებ აქცენტს და ხშირია როდესაც ჩანაცვლება ხდება ალკოჰოლით ერთი ანუ ერთი ნივთიერება ნაცვლდება მეორე ნივთიერებით და თვითონ ვიცით აი ეს მომენტი რომელიც დაკავებულობა აი ხშირად ალბათ ხედ არ არის დაკავებული ეს ახალგაზრდები მოზარდები ისე ინფორმაციაც ნაკლები აქვთ ამის შესახებ აი ლუდიც ბოთლით ხელში ხო ხშირად დაგინახავთ ქუჩებში რაღაც ახლა ამ ბოლო ხანებში ცოტა იკრძალება გარკვეული მიმართულებები არის თითქოს შეიმჩნევა რომ აი ეს არ მოხდეს იყო ქვეყნები და არის კიდევა სადაც რაღაც გარკვეულ ასაკამდე არ უნდა გაიყიდოს ხო სასმელი არ უნდა მიყიდო მოზარდს და აი ამ მან ამ ყველაფერ რომ ჩვენთან ეს მომენტები არ იყო აი ყველგან ჩამოსასმელი არ აყიყიდებოდა ლუდის ბოთლებით ხელში როგორ დავისვენო როგორ გავერთო რითი გავერთო აი ხშირია ხოლმე მოზარდის და ახალგაზრდის დამოკიდებულება აი ასეთი დამოკიდებულება ხშირად გვისვამენ ხოლმე ჩვენი ფსიქოლოგიც ჩაერთვება და რომ აი ხშირი კითხვებია სხვათა შორის შესაძლოა ჩვენ პაციენტი მოდის ჩვენთან გუნალობთ ვაძლევთ რჩევებს ბევრს მუშაობთ მასთან უხსნით რომ ეს არის დაავადება რა გართულებებს იწვევს ეს ამერის მის ისევ კითხვა ასეთი აბა რითი გავერთო აბა რითი დავკავდე ისმით და აი ეს ძალიან რთული ასახსნელია მინდა გითხრა და არ არის ძალიან ადვილი მის თემას ესეთი რეცეპტი რითი უნდა დაკავდეს და რითი უნდა გაერთოს ჯერ კიდევ ჯერ თვითონ კითხვა დასმული ხო თავისთავად არასწორად უკვე და შემდეგ უკვე ამ რეცეპტის მიწოდება ამ მიმართულებით მუშაობა აუცილებელია არა მარტო თქვა დაავადებულ პირებთან ხო ოჯახის წევრებთან ზოგადად საზოგადოების ინფორმაციის ამაღლება ხა საქართველოსში ღვინის კულტურა სუფრის კულტურა ეს მოწმობს ხო ეს სიგულისმეც დამოკიდებულება ასეთია რა მოხდა მერე დალებს ახლა ქართველები ვარ და ასე შეიძლება და არის ესეთი შეკითხვები როდესაც აი ბავშვ რომ ერთი ჭიქა ღვინო დავალე ანუ ხა რა მოხდება რა თქმა უნდა არამც და არამც არ არის ეს სწორი ზოგი არის კითხვები ასეთი რომ აი სასარგებლოა ეს ერთი ჭიქა ღვინო და ასე შემდეგ ბავშვის შემთხვევაში ასე შემთხვევაში არის მოზარდის და ბავშვის ტვინმა როგორ შეიძლება ალკოჰოლური სასმელი იყოს ალკოჰოლური თრობის მდგომარეობაში იყოს ისრულებები რომელსაც ის იწვევს თვითონ ალკოჰოლის ზემოქმედება თავის ტვინზე მრავალნაირია მთელი რიგი ბიოქიმიური პროცესები მიდის და სწორედ ბიოლოგიურ დონეზე ხდება ტვინი დამოკიდებული და აქვე დამძენ მასში ზოგადად ვიტყვი რომ დამოკიდებულება ეს არის მძიმე ქრონიკული დაავადება რეციდივებით მიმდინარე ანუ განმეორებებით მიმდინარე დაავადება ისევე როგორც მედიცინაში დაავადებათა უმრავლესობა არის ქრონიკული ასევე წამალ დამოკიდებულება ალკოჰოლზე დამოკიდებულება გახლავთ ქრონიკული დაავადება მაგრამ ეს რა თქმა უნდა სტიგმა არ არის დაავადება არის მართვადი გააჩნია რა ეტაპზე ჩავერთვებით მკურნალობაში რო ეტაპზე იქნება მომართვა და დროული უნდა იყოს დროული კი ბატონო რაც შეეხება დაავადების მართვას და მკურნალობას ამზეოდნა მოგვიანებით ბარემ აქვე თქვენ შეგაწუხებთ ქალბატონ მადნას ვიდრე ქალბატონ დამნაში გაწუხებ ანუ ფსიქოლოგთან გადავალკითხეთ სტატისტიკური მონაცემებით ჯერ ვთქვათ რომ აი წამალ დამოკიდებულება ეს ხრივ როგორ მდგომარეობა სადღეისოთ მერე აქვე მინდა განვეხილოთ ძალიან მოკლედ რამდენთაც თქვენ ძალიან მოკლედ არის ეს დიდი თემა მაგრამ მაინც რამდენთაც აქტუალურად მიგაჩნიათ აი დამოკიდებულება იგივე სარეცეპტო პოლიტიკამ შეცვალა თუ არა რამე მდგომარეობა როგორი იყო და როგორი არის და რა უნდა გაკეთდეს ამ მიმართულებით დაუშვათ აქაც აქვე მიმოვიხილოთ ეს თემა და მერე აუცილებელია რომ ფსიქოლოგის აზრი მოვისმინოთ და რა თქმა უნდა მკურნალობის თანამედროვე და რეაბილიტაციის თანამედროვე მეთოდებზე ვისაუბროთ.
ხა ცოტა მე ბულოდან დავიწყე და დაჩეხება სარეცეპტო სისტემას. მე საკმაოდ მძიმე ეტაპი იყო შარშან სექტემბრისთვის ბოლოდან 2014 სექტემბრის ბოლოდან ხა გარკვეული მოსამზადებელი სამუშაოები გადავედით ამ სისტემაზე. ამ ბევრი საზოგადოებამ კარგად იცის ალბათ რა მიზეზები ვის გამო მოხდა ეს ყველაფერი. თვითკურნალობით გამოწეული ის მძიმე შედეგები არა მარტო თქვა ალკოჰოლზე და ნარკოტიკებზე დამოკიდებულების, არამედ სხვა დაავადების, არასწორი მკურნალობის შედეგები. რა თქმა უნდა, მივესალმები და აღმოფხვრა იყო მიზნად და ასევე პარალელურ რეჟიმში ჩადებული იყო ის, რომ არ ყოფილიყო თქვა ფსიქოაქტიური და ფსიქოტროპული საშუალებების ესე უსისტემოდ რომელიც იყო ნამდვილად იყო და მინდა გითხრათ, რომ ნამდვილად დღესაც არის და ძალიან მძიმე პრობლემა არის. მიხარო და მე როგორც ექიმს, მართალია ეს ჩემი და ექიმებისთვის საკმაოდ ძიმე შრომა არის, რეცეპტზე ორიენტაცია შეიძლება პაციენტისთვისაც ზოგ შემთხვევაში რთული იყოს, მაგრამ ნუ დასაწყებელი უნდა ყოფილიყო, დავიწყეთ, მაგრამ მე როგორც ნარკოლოგმა ამის შედეგი ვერანაირად ვერცერთ ეტაპ რგოლში ვერ ნახე. მინდა გითხრათ, ხუმრობითაც შეიძლება ეს მარტო ჩვენ და ექიმებს პირადად მე ძალიან მირთულებს ცხოვრებას. ხო და ტენდენცია იმისა რომ ფსიქოტროპული მედიკამენტები ურეცეპტოდ გაიყიდოს, ამის შემცირება არანაირად არ აღინიშნება. მომართვიანობა კვლავ მაღალია. საფთია ქონ ნარკომანიის მიმართულებით, ასევე ახალგაზრდა ასაკში, ბავშვებიდან დაწყებული მოზარდებიდან დაწყებული, ნუ სხვადასხვა ასაკს მოიცავს, რა თქმა უნდა, დამოკიდებული ადამიანების რიცხვი. მე ამის ტენდენცია ნამდვილად არ შეიმჩნევა. სამწუხაროდ არ არის ალბათ ის პოლიტიკა იმ მიმართულებით გატარებული, რომ ეს აღმოიფხვრას. მე მხოლოდ და მხოლოდ ეს შტაბეშტილება მრჩება. თავისუფლად ყიდულობენ ექიმის დანიშნულების გარეშე, გაძვირდათ ეს ფსიქოტროპული პრეპარატები უფრო მეტად ვიდრე ღირდა, მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ, რას გამოიწვევს ეს წამლის თრობის მიზნით, წამლის ყიდვა მიზანია, ხო, თრობის მიზნით უნდა იყიდოს, შეიძინოს, რას გამოიწვევს ეს ჩვენთვის კარგად ცნობილია, კრიმინალური მდგომარეობა უნდა დამძიმოს, ანუ სადღაც უნდა იშოვოს, ხო, ეს ფული, რომ გაძვირებული წამალი იყიდოს, ხო, ან ვიდრე თქვა, აღარ მინდა ხა და დავწრომანდები ტაბლეტების და იმ აბების სახელებს, ხო, ნამდვილად არ ვიტყვი, თუმცა ჩემზე ბევრად ნამდვილად კარგად იცის მომხმარებელმა, თქვა, რომელი წვიდა 20 თეთრი, ნუ ყიდულობს 2 ლარად ერთაფს, 3 ლარად და ასე შემდეგ. ნუ ეს ამას ყოველდღე ხვდებით და აქედან გამომდინარე ჯერჯერობით ვერ შეცვალა ამ სისტემამ, აი ამ მიმართულებით სიტუაცია. კარგი, თქვენ ახლა ახსენეთ საფთიაქო ნარკომანი ერთ-ერთი ყველაზე უფრო აქტიული ესეთი მნიშვნელოვანი პრობლემა ბოლო პერიოდის ახალმართალია, ამაზე რა სიტუაცია თქვა ბატონთავა და რა არის ეს, აი რა მოვლენა არის, რამ გამოიწვია ეს ყველაფერი? მაგრამ მანამდე მოგონის ფენელი და გიკავშეთ და მოუსმინოთ ფენელს და აი ამ კითხვით გავაგზავნოთ მე საუბარი. გისმენთ. გამარჯობა ხალბატონო. გამარჯობა ბატონო. აი რამიზოდა ხალბატონო, მეთქვა რომ აი როდესაც ხდება იმის რა ქვია ლუდსეც რეკლამის გაშვება და ლუდი ხომ ალკოჰოლი არის იგივე ახალგაზრდების ერთად მას ეთანება და არ შეიძლება რომ აიგრძელოს ეს ლუდი და ლუდის საწინააღმდეგო პროპაგანდა გააცხადოს. მეტი თორემ ახალგაზრდა მიეძალა ლუდს და მეორე ლუდის კიდე მას ლობირებენ ბევრი და ლუდის გასაღება ურჩევნია და იქნებ ხმავი მაგლოდ მეტი საზოგადოებამ ამ ლუდის წინააღმდეგ რომელსაც ეს ახალგაზრდა მეორე კიდე აი მოხდა ეგალიზაცია ესე თუ მოწესო მას ის დანაშაულად არის რო და მაგი ხო სხვასაც იფრებს და ხომ არის ცნობილი ჩმეტა და პატარძალი დაურსულ და აი ესე პატარ-პატარა ნარკოტიკებით კიდე ხალხი უფრო ძიძე გადადის და იქნება მის წინამდეგაც მმართველის ამოღება. ესე იგი თქვენ კითხვა ორი მიმართულებას მოიცავს, ერთი არის ლუდი და მეც ისე მავნეზე გავლენა და რამდენად არის ლუდს მართლაც ლუდთან არის ძალიან ესეთი ზედაპირული დამოკიდებული ხომართალია ხაბოდო მარინა და მეორე კიდევ აი მოსაწევი საშუალებების ლეგალიზაცია თუ შეგიძლიათ
ამბობთ ამაზე ისე უფრო თოა და ლუდ რას იყვეთ ამათ ძალიან დიდი მადლობა მსმენელს ან კარგი კითხვებისათვის მე ვიტყვი რომ ეხა არა მარტო ლუდის რეკლამა მიდის მიდის არყის რეკლამა ღვინის რეკლამა და სხვადასხვა ალკოჰოლური სასმელების რეკლამები რა თქმა უნდა ეს ახლა ლუდით დაიწყო და მოდით აი რა კი აქცენტი გავუკეთე რა თქმა უნდა ლუდი იცვლება მსუბუქ საზოგადოებაში მსუბუქ ალკოჰოლურ სასმელად ეს რა თქმა უნდა ესე არ არის ჯერთი ალკოჰოლზე დამოკიდებულების თავისი არა მარტო მრავალნაირი საფუძველი აქვს და ეს საერთოდ ზოგადად დამოკიდებულება ბიოფსიქოსოციალურ დაავადებათი თვლება აქ რაოდენობაზეც არის დამოკიდებული სიტუაციაზეც ფორმაზეც და უამრავი რამ რომ თვითონ დამოკიდებულება ჩამოყალიბდეს ის რომ ლუდი არ არის საშიში და არ იწვევს დამოკიდებულებას რა თქმა უნდა ეს ნონსენსია და იწვევს დამოკიდებულებას ლუდს აქვს უამრავი ლუდის მომხმარებას უამრავი სხვადასხვა ისეთი გართულებები აი ხარის გულს ეძახიან ყალიბდება ესეთი გართულება იმიტომ რომ რაოდენობა ხდება დალეგიტერალიზირება ცითა შეიძლება ერთი ბოთლი დაელიოს მაგრამ მთელი ყოველ დღეს ამდეს და ცითა თრობის სხვადასხვანაირი ფორმები არსებობს შეიძლება ეხა ეგ აქ არ არის ეს მარტო ვთქვათ ალკოჰოლის რაოდენობაზე დამოკიდებული ზოგადად სომატური და ზოგადად ჯანმრთელობის მდგომარეობაზეც თავის ტვინის მდგომარეობაზეც და ასე შემდეგ ერთი ბოთლი ლუდი გამოიწვევს თრობას თუ ნახევარი ბოთლი ამაზე არ არის აქ საუბარი საუბარი არის იმაზე რომ რა თქმა უნდა ლუდი იწვევს და ლუდის ალკოჰოლიზმი ცნობილი დაავადება თავისი მთელი რიგი გართულებებით მაგრამ რა შეიძლება ხა რეკლამას ნუ ეს არის სერიოზული პრობლემა სწორედ ამით დავიწყეთ რომ ძალიან კარგია რომ საზოგადოება ჩართული უნდა იყოს და რაც დღეს ჩვენთვის აქტუალურია სწორედაც რომ ალკოჰოლური სასმელების რეკლამა იგივე ის რომ აი რითი გავერთო და აგერ ალკოჰოლია ერთ-ერთი კომპონენტი შეიძლება იყოს ამ მიმართულებით ბრძოლაში რომ აი რეკლამების საკითხი როგორ უნდა მივაწოდოთ რა დროს უნდა იყოს ეს რეკლამა როგორ უნდა გაიყიდოს და ასაკი უნდა გაიყიდოს და ასე შემდეგ რა შეიძლება ხა მეორე კითხვას ნამდვილად ძალიან საერთოდ ეს ესეთი მტკივნეული თემა არის თუ ვთქვათ რაღაც წამალდამოკიდებული ადამიანებისთვის და ასეთი ადამიანებისთვის რომლებიც იბრძვიან თქვათ და თრილობენ რომ რაღაც თავისუფლებები დაიცვან ხო ეტყვის ექიმი რომ ეს არ შეიძლება ხარ მტერი და შეიძლება იტყვი ხარ მეგობარი ხო ესე არ არის ეს ჩვენი დღევანდელობიდან გამომდინარე ჩვენი რეალობიდან გამომდინარე რამდენად საზოგადოება არის ამისთვის მზად აქ არის ლეგალიზაციაზე კი არ არის საუბარი აქ არის საუბარი არის იმაზე რომ რამდენად ლიბერალიზაცია უნდა მოხდეს კანონების ხო თქვათ მომხმარებელი უნდა დაისაჯოს თუ არ დაისაჯოს რა თქმა უნდა არ უნდა დაისაჯოს მხოლოდ მომხმარების გულისთვის ეს არის დაავადება და დაავადებას მკურნალობა სჭირდება მაგრამ რა შეიძლება ის რომ ის რაღაცა ფარტხელმისაწვდომი უნდა იყოს ახალგაზრდისთვის მოზარდისთვის რა თქმა უნდა ამის წინააღმდეგი ვარ როგორც ექიმი და ეს ხელმისაწვდომობა სწორედ რომ განაპირობებს დამოკიდებულების განვითარებას ახლა რა შეიძლება ეს კანაბისის მოხმარებას ერთი თემა არის რომ იმდენად უხეშ ორგანულ დაზიანებებს იწვევს თავის წვირში და ახლა შუბის ასაკიდან დაწყ ესეთ არ აქვს წარმოდგენა რომ ეს იწევს აი ამ დაზიანებებს ნაკლებად თუ არ უნდათ რომ გაიგონ და არ უნდათ რომ ჩაწვდნენ ამას ეღმისეულად აბსოლუტურად გეთანხმებით ლიბერალიზაცია სულ სხვა მიმართულებაა ხო ლეგალიზაცია კიდევ სხვა საუბარი არის მე მგონი ახლა აქტიურად რაც მიდის ეს არის ლიბერალიზაციაზე და ნუ აი როგორი სანქციები შესაძლებელია ეს იყოს თუ არა გამოყენებადი ეს ამას ალბათ გადაწყვეტენ ისაუბრებენ და ოპტიმალურ გადაწყვეტებამდე მივლენ და რა შეიძლება დაზიანების ხარის ნამდვილად აქვს არ არის ეს უნებელი საშუალება. თუნდაც ძალიან ძიმე ნარკოტიკული საშუალება არ არის ეს წლების განმავლობაში თვითონ ესე ითვლებოდა და ხშირად ექიმებიც კი ვიმეორებთ რომ აი ვიმეორებდით რომ იწყებოდა ნარკოტიზაცია თქვა მსუბუქი ნარკოტიკიდან გადადიოდა ძიმე ნარკოტიკზე რა თქმა უნდა ეს არასწორი წარმოდგენა გახლავთ თავისთავად ბიოლოგიური საფუძვლები, სოციალური საფუძვლები გარკვეული სხვა ქონდა ამან დაიწყო
თქვათ, დაიწყო ამით და გაგრძელდა სხვა. შეიძლება სულაც არ გაგრძელდეს და ჩანაცვლეს სხვა ნარკოტიკებით და დარჩეს, თქვათ, კანაბისის, ანუ ანს მომხმარებელი. რომ გადავიდეთ ქალბატონ თამუნასთან, კითხვები მაინც მინდა რომ წეღან დაწყებული საუბარი კითხვა გავაგრძელოთ, ანუ სააფთიაქო ნარკომანია ერთ-ერთი ყველაზე აქტუალური პრობლემა. თქვენ ძანებთ თუ ქალბატონ თამუნა? თქვენ რომ კარგით, კი ბატონო, ქალბატონ თამუნა, თქვენ რატომ როდიდან მოდის ახლა ეს პრობლემა ასე აქტუალურად და რა მოხდა, რატომ ჩანაცვლა დაუშვათ ერთი მიმართულება მეორეთი და ეს გახდა აი ასეთი მასიური, თქვენი როგორც ფსიქოლოგის აზრი? მე დავიწყებ იქიდან, რომ ზოგადად ჩვენს ქვეყანაში ბევრი მრავალი წელია არსებობს სიფხიზლის პრობლემა. მრავალი წელი არსებობს ნარკოტიკების მოხმარების პრობლემა. სამწუხარო ის არის, რომ ამის სტატისტიკა არ არის დღესდღეობით, მაგრამ ეს ყველამ ვიცით ცალსახაა და განსაკუთრებით სპეციალისტები, რომლებიც მუშაობთ ამ დარგში, მომართვიანობის მიხედვით ჩვენ შეგვიძლია გარკვეული სურათი წარმოვიდგინოთ ამის შესახებ, ხო? ამიტომ იქ სადაც ეს პრობლემა დგას, იქ სადაც არ აქვს საზოგადოება საშუალება აირჩიოს სხვა ალტერნატიული, თუნდაც გართობისთვის, როგორც ქალბატონი მარინა ამბობს, თუნდაც თვით რეალიზაციისთვის, თვით გამოხატვისთვის და ასე შემდეგ, არ არის დღეს ერთი სახეობა ნარკოტიკი, სამაგიეროდ არის მეორე სახეობა, ხო? ნუ წლების წინ იცით, რომ აი კრძალა ეგრეთ წოდებული მძიმე ნარკოტიკული საშუალებები, ანუ ნარკოტიკის შემოდინება, გაყიდვა და მთელი რიგი ოპერაციები ჩატარდა ამ თვალსაზრისით, თუმცა პრობლემა იგივეა და მინდა ვთქვა, რომ ბევრად უფრო მძიმეა. სააფთიაქო ნარკომანია თავისი შედეგებით, როგორც ბიოლოგიური თვალსაზრისით, ასევე ფსიქოლოგიური და სოციალური თვალსაზრისით, კიდევ უფრო მძიმე აღმოჩნდა. მართვის თვალსაზრისით და დაავადების მართვის თვალსაზრისით და პროგნოზის გაკეთების თვალსაზრისით ძალიან მძიმე აღმოჩნდა. ამდენი წლის მუშაობის მანძილზე მე ყველაზე მეტად დღეს ვარ თითქმის, ეხლა არ მინდა ასე ვთქვა, მაგრამ უსუსურ თითქოს უიმედო მდგომარეობაში, რა ეშველებათ ახალგაზრდებს. დაზიანება პრობლემა, ხო? იმდენად აქტუალურად, იმდენად მძიმეა თვითონ დაზიანების თვალსაზრისითაც. შესაბამისად, სოციალურ თვალსაზრისით იმდენად იცვლება ქცევა, ძალიან შორს არის ეს ქცევა ადეკვატურობისკენ. ცნობიერების მდგომარეობა არის აბსოლუტურად შევიწროებული, რეალობას მოწყვეტილი და ხშირია შემთხვევები მანქანის მართვისა, საჭესთან არაფრის მდგომარეობაში, როდესაც სააფთიაქო ნარკოტიკის მედიკამენტების ზეგავლენის ქვეშ იმყოფებიან, საშიშროება, კრიმინალის ჩადენის თვალსაზრისითაც და ეს ყველაზე სამწუხარო რო ისე რომ ხდება ძალიან ახალგაზრდებში. დიახ. შეიძლება ითქვას მოზარდებიდან დაწყებული ძალიან ახალგაზრდა ასაკში დღეს ეს პრობლემა. კარგი. ამ პრობლემის გადაჭრა არ არის მხოლოდ ექიმების პრეროგატივა, ანუ ისინი არიან წამყვანები, რა თქმა უნდა, სამკურნალო მეთოდების შერჩევაში და ამაზეც ვისაუბროთ, მაგრამ ყველაფერი მაინც საზოგადოების ჩართულობიდან, ოჯახიდან უნდა დაიწყოს და მინდა ამაზეც ვისაუბროთ, თუნდაც ჯერმსმენელი ყავს, კარგით. გისმენთ? გისმენთ? გამარჯობა, ძალიან საინტერესო და პიზნეული თემაა. სამწუხაროდ. სამწუხაროდ, რა თქმა უნდა, გეთახვებით. დიახ. 60 მივახციე და მე მახსოვს ჩემს ბავშვობაში, ნუ ამავ დამოკიდებულება ყოველთვის იყო ერთადერთი ნარკოტიკული საშუალება მორფი და მორფინისტები. დიახ. ნუ ძირითადად დაბალი სოციალური ფენის წარმომადგენლები. სამწუხაროდ დღეს მხოლოდ დავალი სოციალური ფენის წარმომადგენლები არიან. ბევრი ისეთი ოჯახი ვიცით, რომელსაც ეს შეძლებული, რომელსაც ეს უბედურება თავს დაატყდა. მე რამდენადაც ვიცი ფსიქოლოგი ყავთ. დიახ. და აი რით ახსნის, როგორ ახსნის ამას? კიდევ ერთი, სოციალური ფონი თუ უწყობს ხელს აი ამ უბედურების გავრცელებას? კარგი, დიდი მადლობა კითხვისთვის. კაპიტონ თამუნა, თქვენთან არის კითხვა, სოციალური ფონი და დაუშვათ, რამდენად ხელი შემწყობი არის სოციალური ფონი ამ ტიპის მიმართულებების გავრცელებისა და მეორე არის, რომ ალბათ თქვენ უკვე ძანეთ იმდენად მოიცვა ეს ყველა შრედაფენა მოიცვა საზოგადოებისა და იცით რა არის წლების წინ პირიქით იყო ჩვენს ქვეყანაში
ნარკოტიკის მოხმარების საშუალება არ ქონდა პირიქით დაბალი ფენის. ამაში ვიგულისხმობ უფრო მატერიალურ და თან სოციალური თვალსაზრისითაც მაღალ ფენას. იმდენად ყოველთვის საქართველოში ძვირი იყო ნარკოტიკის მოპოვება, რომ ყველას ამის საშუალება არ ქონდა. ამიტომ ძირითადად ჩვენი პაციენტები წლების წინ იყვნენ სწორედ მაღალი სოციალური მატერიალური ფენის წარმომადგენლები. ეს ახლა უფრო რამდენადაც ხელმისაწვდომი და იაფი გახდა, მით უფრო პოპულარიზაცია მოხდა. გარდა ამისა, რა პრობლემაც იდგა მაშინ და ძირითადად ეს პრობლემა იდგა ყოველთვის მაღალ მატერიალურ და მაღალ სოციალურ, ხა ესე ცალსახად არ ვიტყვი, მაგრამ ხშირი შემთხვევები იყო ისეთ ოჯახებში, სადაც ძალიან განებივრებული იყო ბავშვი, მყისიერად უსრულდებოდა ნებისმიერი კაპრიზი იყო, მოთხოვნა იყო და ეს ძალიან ხშირად განაპირობებს ნარკოტიკულ ქცევას. ანუ ნარკოტიკული ქცევაც ორიენტირებულია ყისიერ შედეგზე, გარდა ამისა დაუმსახურებელი ჯილდო არის ნარკოტიკის მიღება. აი ასეთ ოჯახებში ხშირი იყო, რომ სკოლას დაამთავრებდა თუ არა თექვსმეტი სასაკში მოზარდი, თუ უკვე დასრული, ყიდულობდნენ მანქანას. ეს იყო აბსოლუტურად დაუმსახურებელი ჯილდო, იმიტომ რომ მე-11 თუ მე-10 კლასელ ბავშვ არ არც შემთხვევაში არ ჭირდებოდა მანქანა. ნუ ეს ერთი მაგალითი. გარდა ამისა, ერთ-ერთი კიდე მიზეზი იყო ეს, ზოგადად საქართველოში და კიდე სხვა ქვეყნებიც არის, ხო, ეს აზიური ნაწილისთვის დამახასიათებელი ზემზრუნველობის სტილი, ჰიპერმეურვეობას ვეძახით, ამას უწოდებთ ჩვენ ფსიქოლოგები, როდესაც მშობელი ხშირ შემთხვევაში დედა ხდება ხოლმე, ბავშვს არ თმევს საშუალებას თვითონ მიიღოს ბავშვმა ან მოზარდმა გადაწყვეტილება ნებისმიერ საკითხში, რომელიც მან იმ მომენტში მის პასუხისმგებლობის ქვეშ უნდა იყოს. ამიტომ ასეთ დროს, როდესაც ყველაფერს უწყვეტს დედა ან მამა შვილს, იმასაც კი თუ სად ჩააბაროს, რომელიმე საერთოს პროფესია და ასე შემდეგ, თვით რეალიზაციას ადამიანი ვერ ახდენს. ნარკოტიკები ზუსტად აქვეა და სწორედ ამ მომენტში, როდესაც ნარკოტიკს მოიხმარს ადამიანი, ილუზორულად ფიქრობს, რომ ის იმ მომენტში თვით რეალიზდება და თვით გამოხატვას ეწევა. მაგრამ ნუ შედეგი იმდენად სავალალოა, რომ ეს უკვე თვითონ მათ ამ ჩვენმა პაციენტებას და ნარკოტიკების მომხმარებლებმაც ჩვენულად იციან. კი ბატონო, ჩვენ ახლა ერთი მსვენელი კიდე დაგვიგავშეთ და ქალბატონ მარინა მოვისმინოთ კითხვა და მე რეზეს ხმას გნებავდათ ბძანეთ. გისმენთ? ალო. გისმენთ ქალბატონო? გამარჯობა. გამარჯობა. ეს კითხვა მაქვს, ესე მე ვარ 80 წელს გადაცემ 80 წელს ძალიან მაწუხებს ხერხემალი, ხერხემალში მალების დაზიანება, მაგრამ ისეთი ტკივილები მაქვს, რომ იძულებული ვარ გამოვიძახო სასწრაფო, რომელსაც არც ამის საშუალება და გავიკეთო მორფინი. იძულებული ვარ ბოლოს და ბოლოს აი ეს თუმარობაში ვარდები, რომ მაგის გარეშე თვითონ ვიეთებენ. ეხლა საშიშოება მას მეშინია ყოველთვის, რომ მეშინი არ გავხდე დამოკიდებული. ისინი მეუბნებია, რომ რადგანაც ტკივილი გაქვთო, ეს ტკივილის მიმართულია ტკივილის საზომამდე გხდა და ამის საშუალება თქვენ არ აგაქვთო და რამდენად არის ეს ისა. ეხლა კაი ხანია, უკვე 6 თვეა აღარ დამჭირები ეს ტკივილი, რატომღაც ეს ტკივილი ეხლა შეჩერებული მაქვს. ცოულად დროდადრო მეწყება. კარგით, ქალბატონო, გარკვეულწილად თქვენ თავად გაეცით პასუხი თქვენს კითხვას. 6 თვე არ გაქვთ ტკივილი და შესაბამისად არ გჭირდება თერაპიის გაკეთება, ისე რომ სამომავლოდ მე რა თქმა უნდა გადაცემ სტუმრებიც თავის ასვეთყვეთ, მაგრამ მე მინდა გითხრათ, მე ძალიან მეხარია, რომ 6 თვეანი რემისია გაქვთ და არ გჭირდებათ ამ შემთხვევაში მორფინზე ბძანეთ, თქვენ თვითონ მეკეთებენო და იძულებული ხართ ასე გაიკეთოთ, არანაირ მიჩვევას და თქვენ მამაზე მოხმარებით. საბუთი ამ მოიწიოს ეს ტკივილები და რომ ამიწდება ეს ტკივილი, თქვა 2-3 თვე საშინელდღეშიო. კი, კარგი, ცენტრი არსებობს, შეგიძლიათ მიმართოთ და ანუ დაავადების ერთადერთი მიზეზი ის გამოცარი ტკივილი იქნებ, შეძლოთ რამენაირი თვითონ ექიმები დაგეხმარებიან სომატური კუთხით. ეს ოპერაცია შეუძლებელია ჩემი იმასაც, და ამიტომ იძულებული არიან. კარგი,
კარგით, ქალბატონო, მე არა, ბავშვაში შვებოთ. არა, არა, არინერვიულოთ, არინე, მე გისურვებთ, რომ ტკივილმა ნაკლებად შეგაწოხოთ და არინერვიულოთ, არანაირი საჭიროება მემართველები თქვენ ნამდვილად არ აქვთ. და მოდით გადავიდეთ, კარგად ძანდებოდეთ. და მოდით გადავიდეთ, აი თქვენ ჩვენ მაინც მე მინდა რომ ოჯახის თემა წამოვწიოთ, იცით, სანამ უკვე რეაბილიტაციაზე და მკურნალობაზე გადავალთ, ოჯახი უნდა იყოს ძალიან მობილიზებული ამ დროს და რაც უფრო ადრეულ პერიოდში მოხდება ოჯახის მხრიდან ყურადღების გამახვილება, მხოლოდ ოჯახი ვერ წყვეტს საქმეს, იმით თვითონ ინდივიდსაც უნდა კონდეს და უშუალოდ ამ მდგომარეობიდან გამოსვლის სურვილი და ეს ორი კომპონენტი თუ მაღალ დონეზე იქნა და აქ ჩაერთო უკვე სპეციალისტი, მე მინდა უთხრა ჩვენს რადიო მსმენელებს, რომ შედეგი ნამდვილად კარგი იქნება, შესაძლებელია აქედან თავის დაღწევა და ჩვეულებრივი ნორმალური სრულფასოვანი ცხოვრების ცხოვრება. აი ეს ასპექტები მინდა განვიხილოთ. დავაგრძელებდი იმ თემას, რომ თვითონ აი ეს საფთიაქო ნარკომანიის თემა აბსოლუტურად ყველა დონეზე შეეხო ჩვენ საზოგადოებას და აი ძიმე სურათი მივიღეთ ამ კუთხით, სადულად ხელმისაწვდომობა და თავისი ძიმე, თავისი უხეში ორგანული დარღვევებით. იმდენად პრობლემა გახდა, რომ აქ სად რომელი ფენა და როგორ არის და მატერიალური, ეს უკვე ძალიან ხელმისაწვდომი გახდა ადამიანებისთვის. კი ბატონო, რაღაც ესეთი ფანტასტიკური კომბინაციები შეიმუშავეს და ესეთი რაღაც მესმის მეც როგორც ექიმს, რომ გაუცებული ვარ უკვე, რომ როგორ მოიფიქრეს და უშოთ ამ კომბინაციების ერთმანეთთან დაკავშირება და ამით დაუშვათ რაღაცა თრობის მიღწევა. ჩემთვის ის სამწუხაროდ ფარმაცევტებსაც კი მიუციათ აი ეს კომბინაციების რეცეპტი, ასე ვთქვათ, ჩვენი პაციენტებისთვის. აი ეს და ამატე გაგიძლიერებს და ასე შემდეგ, სამწუხაროდ. და რა შეეხება ეს ოჯახის თემას, რომელსაც თქვენ ეს თემა არის იმდენად ინფორმირებულობა ბეღრეში, რა თქმა უნდა ყურადღება ამისკენ მოუწოდებ ყველას, ყველა ოჯახის ყველა მშობელს და ოჯახის წევრს, რომ მაქსიმალური ყურადღება არის საჭირო ამ მიმართულებით, თქვა სკოლის პერიოდიდან დაწყებული, ეს ადრეული ასაკიდან დაწყებული დაკავებულობა, თქვა აი როდესაც ხშირად ვსვამე ხოლმე კითხვას, აი როგორ უნდა მიხვდეთ, რომ რაღაცა მოიხმარს, ხო? ესეთი ქცევის ცვლილება პირველ რიგში და ნუ ახლა ალბათ ამაზე გაბატონით ამ უფრო მეც გვეტყვის, ქცევის ცვლილება, ვთქვათ, სწავლაში ჩამორჩენა, ინტერესების შეცვლა, შეზღუდვა, სამეგობრო წრის შეცვლა და ასე შემდეგ, უამრავი სხვადასხვა სიმპტომი და ნიშანი არსებობს, რაც ვთქვათ, განგაშის ზარების ატეხვას მოითხოვს, ესეთი პირდაპირ მნიშვნელობით არა და ამ კუთხით დაკვირვებას და შემდგომ იცით რა იმის მამინდოდა მე, რომ ზეღან ამბობდი, რომ აი ძალიან ხელმისაწვდომი გახდა და კატასტროფული სურათი ეხა ცოტა შევეჩვიებ ჭალებში, რომ ვთქვათ, ასე ვთქვათ, ამ თემას 12 11 10 წლის ბავშვები მოყავდათ აფთიაქში ნაკიდ წამლებზე დამოკიდებული და კატასტროფა, აი აბსოლუტურად უმართავი ქცევა ჰქონდათ, საერთოდ შეუძლებელი იყო მათთან და რაიმეზე საუბარი და ახლა ძალიან, რა თქმა უნდა, ძალიან ძნელია რომ აუხსნა გააგებინო, რასთან გვაქვს საქმე. ახლა აქ იტყვით თქვენ, რომ თქვა დაუშვათ, რომ თქვა, რომ სპეციალისტებმა სად იყო ოჯახი, როგორ ვერ შეამჩნია, ზოგჯერ ხდება, რომ აი აბსოლუტურად მოწმენდილ ცაზე თითქოს იმდენად საფთი, აი ასეთ ხელმისაწვდომობამ განაპირობა ეს, რომ 10 წლის, 11 წლის, 12 წლის ბავშვი რომ წავა იყიდის და ნუ ახლა უკვე შეამჩნევს კიდევაც მშობელი, საკმაოდ გვიანია ხო, მე მინდა გითხრათ, ისეთი შედეგები გამოიღო და აი ეს რა თქმა უნდა დროული მომართვა, რა თქმა უნდა სპეციალისტთან და რა ვთქვათ, ესეთი თვითმკურნალობას როგორც ხშირად ეწევიან ხოლმე, ძიმე შედეგები, უფრო ძიმე შედეგები მოაქვს, ვიდრე მკურნალობა. დიახ, ვიდრე საერთოდ თუ არ მკურნალობს, კიდე უფრო უარეს შედეგებით არიან. და რამდენად არის აქტიური მშობელი და უშოთ თქვენთან სპეციალისტთან მომართვიანობის თვალსაზრისით, თუ მაინც ურჩევნიათ, რომ ცოტა მიჩუმათებული იყოს, სანამ უკიდურესად არ გამწავდება მდგომარეობა. ამ უამრავი მაგალითები გვაქვს ჩვენ და თამუნად მოგახსენებთ ამის შესახებ, რომ ძალიან ხშირად გაქცევა აქვთ მშობლებს რეალობისგან, ოჯახის წევრებს, მშობლებს ოჯახის წევრებს რეალობისგან გაქცევა აქვთ, ეს სტიგმატიზირებული, ისევე როგორც ფსიქიური დაავადებების უმრავლესობა იყო და დღემდე არის, ასევე ჩვენი დაავადება საზოგადოებისთვის სამწუხაროდ არის ეს გაქცევა რეალობისგან, არაღიარების პრობლემის არაღიარება, რაც რის გამოც ძალიან რთულია ხოლმე შედეგის მიღწევა და უფრო
უფრო მეტი შრომა ხშირ შემთხვევაში საჭირო ახლობლებთან ვიდრე პაციენტთან. Ну ეს აი სწორედ იქამდე მივედით, რომ როგორი რამე მართულებით უნდა წარიმართოს მკურნალობა და შემდგომ რეაბილიტაციის საკითხები. კარგი. და მოდით, ქაბოტონ თამონა, მაშინ თქვენ ჩვენ ვახსენეთ, რომ აი ქცევა, შეცვლილი ქცევა, ხო, აი რა მაინც რაღაც გარკვეული მინიშნებები როგორი ტიპისა, რა შეიძლება წინ წამოვიდეს ასე. იცით რა არის, ერთ სიტყვი გავაგრძელებ მარინას ნათქვამს, ხშირად ჩვენს პაციენტებს ვუთქვამთ, რომ ყველაზე ბოლოს ჩემი ნარკოტიკის მოხმარების შესახებ ეგეც ჩემო მშობლებმა. სწორედ ამ გაქცევაზე, თვალის დახუჭვაზე ალაპარაკი. ძალიან ბევრ მშობელს ვერ წარმოუდგენია, ჩემი შვილი ამას არ გააკეთებს, არის ბუნებრივი ამის ვის უნდა ასე იყოს, მაგრამ ასეთი დაყენება არ უნდა გქონდეს, რომ არა, რადგან ჩემი შვილია, ის ბრწყალებში ასე თქვა ცუდად არ მოიქცევა, ხო? გარდა ამისა, ოჯახის წევრების თანადამოკიდებულების პრობლემა არსებობს ხოლმე ამ დროს თვითონაც საკმაოდ ისე არ არიან ინფორმირებულები, არ უყურებენ ამ პრობლემას, მალავენ და აი მერე თქვენ გააქტიურებასთან დაკავშირებით, მერე ძალიან აქტიურდებიან ჩვენთან სპეციალისტებისგან და მოითხოვენ, რომ გამოვაჯანმრთელოთ უკვე შორს წასული შემთხვევა. კითხვა კი ბატონო, და როგორი ხცე, აი როგორი შეიძლება შეიცვალოს? ხცევა ეს დამოკიდებულია ხო ნარკოტიკის ტიპზე, ან თქვათ ალკოჰოლის ტიპზე, ასე შემდეგ, ხო? შესაძლებელია გარკვეული ნივთიერების მიღების შემდგომ მოზარდს კონდეს ზედმეტი აჟიტაცია. ეს აჟიტაცია შეიძლება ხშირად იყოს არაადეკვატური, ან სიტუაციის შეუსაბამი იყოს ეს მისი აჟიტაცია. ან პირიქით სედაციას ეძახით სპეციალისტები, უფრო ძილიანობა მეტად, უფრო მიმართნილობა ხშირად დღის განმავლობაში ძინავთ ხოლმე. აი ეს ორი, ესეთი ურთიერთსაპირისპირო განმასხვავებელია. ინტერესები ეცვლებათ, სწავლის მიმართ უფრო მოდუნებული ხდება და თქვა სპორტული აქტივობების მიმართ უფრო მოდუნებული ხდება მოზარდი. სამეგობრო წრეს დიდი მნიშვნელობა, ღირებულებები, რა ღირებულებები არსებობს ამ სამეგობრო წრეში. ასე შემდეგ, ანუ ეს ქცევის ის ორი ძირითადი მიმართულება გამოყავით თქვენ, ქაბატონო თამარ და აგზნებადობა, აგრესიულობა, აი ესე ძალიან ნიშანია. ახლა ჩვენ მე კიდევ ერთხელ შევახსენებ რადიო მსმენელებს, რომ ნარკოლოგიური კლინიკა ნეოგონის ექიმი ნარკოლოგი მარინა მურადაშვილი და ამავე კლინიკის ფსიქოლოგი ქაბატონი თამონა ბოკუჩავა არის არიან გადაცემის სტუმრები და ბარემ ვთქვათ, ეს კლინიკა ნეოგონი ახალი გახსნელია, ხო? ახალი გახსნელია და გამიხანია რაც ფუნქციონირებს და რა არის ეს თქვენი ძირითადი მახასიათებელი პრინციპები და შეიძლება დაუშვათ, რასაც შეიძლება ხაზე გაუსვათ, მაინტერესებს და ალბათ ჩვენს რადიო მსმენელებსაც. და მე კიდევ შევახსენებ, რომ თუკი ჩვენი საუბრის მერე ან ვინმეს კითხვის ნიშანი გაუჩნდა თავისი დაუშვათ შვილის ან ირგლი მყოფი ადამიანის მიმართ ან ნათესავის მიმართ, როგორ შეიძლება თუ როგორ შეიძლება ამ კლინიკას მიმართოს, კი ბატონო, გადაცემის კლინიკის მისამართი და ტელეფონის ნომერი აქვს გადაცემის რეჟისორს, ისე რომ შეგიძლია ჩაიწეროთ ნომერიც და მისამართიც. ქაბატონ თამარ, კლინიკა ნეოგენი ფუნქციონირებს წლის მაისის თვიდან, მაგრამ კლინიკა ახალია, მაგრამ ნუ გუნდი კლინიკის ნამდვილად არ არის ახალი, ძველი გამოცდილი სპეციალისტებით ვართ, თამამად შეიძლება ითქვას დაკომპლექტებული და ჩვენი უამრავი სხვადასხვა მიმართულებები გვაქვს თავისი დეტოქსიკაციით, ანუ სტაციონარული განყოფილება ფუნქციონირებს, ამბულატორიული განყოფილება, ანუ ამ ორივე მიმართულებით მუშაობთ მაქსიმალურად კომფორტულ გარემოში და უამრავ სხვადასხვა იმ ჯერ გამოცდილ და აპრობირებულ მეთოდებთან ერთად, ჩვენს ქვეყანაში რა თქმა უნდა, მეთოდებთან ერთად გვაქვს არაჩვეულებრივი სიახლე, რომელიც ეს გახლა ტრანსკრანიალური მაგნიტური სტიმულაცია აპარატი მეთოდი, არაინვაზიური მეთოდი გახლავთ მკურნალობისა, წამალდამოკიდებულების მკურნალობისა. ეს მეთოდი გახლავთ აი იმ სწორედ იმ ნეირობიოლოგიურ მექანიზმებზე მოქმედებს, რომელზეც ვთქვათ, რაც არის განმარტებული
პირობებელი წარმომადგენლების განვითარებისა და სწორედ არაჩვეულებრივ შედეგებს გვაძლევს ეს მეთოდი პარალელურ რეჟიმში, რა თქმა უნდა, მკურნალობის სხვა მეთოდებთან ერთად, თუმცა მონოთერაპიის სახითაც შეიძლება მდგომარეობის მიხედვით, რა თქმა უნდა, მკურნალობის ჩატარება და აქ მე მინდა ვთქვა, რომ არა მარტო ქიმიური დამოკიდებულების შემთხვევებში, აი რომელიც ჩვენ ვახსენეთ ალკოჰოლი, სხვადასხვა ნარკოტიკული საშუალებების დამოკიდებულება, ასე არაქიმიური დამოკიდებულების ამ შემთხვევაში ეს არ გახლავთ, აზარტომანია, ინტერნეტ დამოკიდებულება, რომელიც ძალიან მწვავე პრობლემა არის დღეს საზოგადოებისთვის. ისეთ მე ვიცი ფსიქოლოგებისგან, რომ რიგ შემთხვევაში უფრო რთული და რთული არის დაუშვათ განკურნება ამ იმართულებით, ვიდრე დამოკიდებულებისა და რამდენად რეალობას შეიძლება. აი ამ თემას ძალიან დიდი სიამოვნებით განერწოს ალბათ. თამუნა, მაგრამ აი კიდევ აქვე ვიტყოდი, სანამ ამ კითხვაზე გაგცემდით პასუხს, გახლავთ ასევე დეპრესიების მკურნალობა, აი ამ მეთოდით, ამ რაინვერტ ტრანსკრანიალ მაგნიტურ სტიმულაციას გულისხმობ, რომელიც დეპრესიას ის გართულება, რომელიც თან ახლავს ყოველთვის ალკოჰოლზე და ნარკოტიკებზე დამოკიდებული ადამიანის აი ეს პრობლემა გახლავთ, გართულება ერთ-ერთი, რომელიც ხშირად განაპირობებს რეციდივს, ანუ უკან დაბრუნებას, ანუ ისევ თავიდან დაწყებას მკურნალობის შემდგომ ყველაფრის, ანუ უნდა იყოს სათანადო მკურნალობა ამ მიმართულებით ჩატარებული და მინდა ასევე ეს არაჩვეულებრივი შედეგებით, ანუ ხასიათდება ეს აპარატი ამ მიმართულებით და ასევე უცხოეთში ძალიან ხშირად გამოიყენებენ ფსიქიატრიაში მედიკამენტების მიმართ რეზისტენტული დეპრესიების მკურნალობაშიც. და რაც შეეხება, ნუ აი თვითონ დაზარტომანიას და ინტერნეტზე დამოკიდებულებას, ეს მწავე პრობლემა, რომელიც ასევე მოითხოვს მკურნალობას სპეციალისტების მხრიდან, ექიმი, ნარკოლოგის და უფრო მეტი ამ შემთხვევაში წილი გახლავთ ფსიქოლოგისა, ფსიქოლოგი და ფსიქოლოგი რას გვეტყვით ამ მიმართულებით. ერთ დავამატებ ტრანსკრანიალური მაგნიტური სტიმულაციის შესახებ, მეთოდი როგორც ასეთი, ჩვენ როგორც ის ჩვენი გუნდი, რომელმაც ახლა ნეოგენი გავხსენით კლინიკა, ადრე სადაც მუშაობდით, თვითონ ეს მეთოდი გამოიყენება საქართველოში, მაგრამ მარინა მაქსენტი გააკეთა აპარატურაზე, რომელიც არის მსგავსი აპარატურა საქართველოში არ არის, რითაც ამ მეთოდით მკურნალობთ, ეს არის ძალიან მაღალ ხარისხის და პარამეტრების მქონე და თანამედროვე გამოწვევებს პასუხობს ეს აპარატი და გამომდინარე აქედან წამალდამოკიდებულების, ალკოჰოლიზმის, ფსიქოაქტიური ნივთიერების დამოკიდებულების მკურნალობას დიდი მნიშვნელობა აქვს მიუდგეთ კომპლექსურად. არ არის ხოლმე სწორი, როდესაც მხოლოდ დეტოქსიკაცია, მხოლოდ მედიკამენტები, ან მხოლოდ ფსიქოთერაპია, იმიტომ რომ ფსიქოთერაპიული ჩარევა მოხდეს, იმიტომ რომ ხშირად არის, რომ გვესმის, აი მკურნალობენ ნარკომანიას და თქვათ მხოლოდ რაღაც ერთ მეთოდს იყენებენ, ხო, ან მარტო ფსიქოთერაპიული მკურნალობას წამალდამოკიდებულებას. გამომდინარე იქიდან, როგორც მარინა მოკვე ახსენა, ეს არის ბიოფსიქოსოციალური დაავადება და ეხება ადამიანის ფუნქციონირების ყველა დონეს, შესაბამისად მკურნალობაც უნდა იყოს აუცილებლად კომპლექსური და ეხებოდეს ყველა დონეს, ბიოლოგიურ დონის კორეგირება მოხდეს, ფსიქოკორექცია და შემდგომში ქცევის კორექცია და რესოციალიზაცია, ამას აქვს დიდი მნიშვნელობა. რაც ეხება თამარზე დამოკიდებულებას, სხვადასხვა სახელი ქვია, ლუდომანია, აზარტომანია და ასე შემდეგ, ხშირად გემბლინგს ხმარობენ საზოგადოებაში. ესეთ ერთ-ერთი დამოკიდებული უფრო მეტად ფსიქოლოგიური და საკმაოდ მძიმე არის ხოლმე, ხშირად უფრო მძიმე, როგორც თქვენ გითხრეს ფსიქოლოგებმა, ვიდრე შეიძლება იყოს რიგ შემთხვევაში. ამავდროულად, როგორც თერაპევტისთვის ცოტა ეს იყო, ისეთ უცნაური ყო ერთ მომენტში, მაგრამ მე სპეციალისტებს ვუჯერებ, მათ მეტი გამოცდილება აქვს, მეგონა რომ ის უფრო მძიმე და არავალ შენ წარმოიდგინე აქაც ჩატრეული არის აუცილებლად, თავის ბიოლოგიური განპირობებულობა აქვს უკვე, როდესაც დამოკიდებულება ყალიბდება. მაგრამ მე მინდა ვთქვა, რომ ხშირად წამალდამოკიდებულება და აზარტომანია ერთმანეთთან კავშირში გვაქვს ხოლმე. ერთი იწვევს მეორეს. იცით, რომ თამარზე დამოკიდებულებას ხშირად ახლავს ძალიან ისეთი, მოითხოვს ძლიერ დაძაბულობას, ენერგიისგან გამოფიტვას, აგზნებადობას და ხშირად ადამიანის რესურსი არანაირი, არც ფიზიკური, არც ფსიქოლოგიური
ფსიქოლოგიურ აღარ ყოფნის ხოლმე ებრძოლოს ამ თავის დამოკიდებულებას და ამის გამო ნუ ლაპარაკია იქ ნევროტულ მდგომარეობებზე, შფოთვის მომატებაზე, პანიკური შეტევები რაც ძალიან ხშირია. ხო, აი ამის გასანელებლად მიმართავენ ან ალკოჰოლის ან ნარკოტიკის მოხმარებას და პირიქით, როდესაც ნარკოტიკის მოხმარება ხდება და ხშირად სტიმულატორების მოხმარების შემთხვევაში ძალიან ხშირია, როდესაც მერე იწყებენ უკვე აზარტულ თამაშებს მიყოფენ ხოლმე ხელს. ამიტომ ამ შემთხვევაში ჩვენს მზადვართ აბსოლუტურად და გვაქვს ამის ყველანაირი რესურსი და გამოცდილება, გულისხმობთ ჩვენს კლინიკას ნეოგენს, ვუმკურნალოთ, დავეხმაროთ ასეთ ადამიანებს, როგორც მედიკამენტოზურად, ასევე ფსიქოთერაპიით. დე, გამოდომადენობა. განვრცობდი კიდევ დავწერდი რომ აი კომპლექსური მკურნალობა, ეს არის ერთადერთი სწორი მიდგომა და დაავადების, ანუ ალკოჰოლზე დამოკიდებულების და ნარკოტიკებზე დამოკიდებულების მკურნალობაში, ახლა როგორც ფრაზები რომ არ გამოვიდეს, მარტოც არის ეს გუნდური მუშაობის პრინციპი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ მივახციოთ წარმატებას, რომ იყოს, აი პირველას ყოველსა ჩვენ ყოველთვის ვლაპარაკობთ, მაინც ვრთხილობთ რემისიაზე, ანუ თავშეკავების გახანგრძლივებაზე. მივახციოთ კრიტიკას, კრიტიკის ადეკვატურობას და შემდგომ თავშეკავებას. ეს თუ არ მოხდა გუნდურად, კომპლექსურად, ექიმი, ფსიქოლოგი, სოციმუშაკი, მედიკამენტოზური შემანარჩუნებელი თერაპია, ანუ რეაბილიტაციის ეტაპი იმდენად მნიშვნელოვანია, სამედიცინო და ფსიქოლოგიური რეაბილიტაციას, ეს ყველაფერი ერთად იმდენად მნიშვნელოვანია და კომპლექსურად ხდება ეს ყველაფერი, რომ აი ეს უნდა იყოს წამყვანი. შეხოთეშორეს აი ჩვენ თამნას დამეთანხმება, რომ წლები ამ დარგში მუშაობთ და როგორ მივედით ნელ-ნელა აი ამ გუნდურობის პრინციპებამდე. ეს იყო დავიწყე თქვა, რომელი წლები იყო, მე 90-იან წლებიდან ასე შემდეგ და აი რა აკლდა, რა არ იყო, კი პრინციპები ვიცოდით, გასწავლიდნენ რომ ასე უნდა ყოფილიყო და ნელ-ნელა ეს ძალიან ნელა ნაბიჯ-ნაბიჯ როგორ შეივსო და როგორ მივედით აქამდე. რა თქმა უნდა, ეს არ არის საკმარისი და რა თქმა უნდა უბრალოდ ეს მაინტერესებს კიდე რა გნებავთ, რომ დაუშვათ იყოს კიდევ დაუშვათ. თუ გაქვთ აი იგივე ჩვენი ამ კლინიკა ნეოგენის აი ეს ერთ-ერთი ესეთი მოწოდება გახლდათ ის, რომ გვემუშავა ცოტა უფრო იმ მიმართულებებით, რაც ჩვენ უფრო გვიგვაჩნდა სწორად და ჩვენი რესურსები სწორად გამოგვეყენებინა, აი ამ პრინციპით ვართ შეკრებილები და ძალიან კარგი იქნება, რომ იყოს უფრო მეტი სარეაბილიტაციო ცენტრები უნდა არსებობდეს, ამაზე სახელმწიფო უნდა ზრუნავდეს. პირველ რიგში დღევანდელ დღეს მით უმეტეს, როდესაც ასეთი ფინანსური პრობლემებია, ზოგადად ძიმე სოციალური მდგომარეობა არის ქვეყანაში და ამ ფონზე კიდევ ეს ნარკოტიკების და ალკოჰოლთან მიმართებაში მოგახსენეთ, რომ ძალიან გაახალგაზრდა და ძალიან მწვავე და მტკივნეული თემა გახდა ჩვენთვის ალკოჰოლზე დამოკიდებულება. აი ეს ფინანსები მეტი უნდა წამოვიდეს ამ მიმართულებით და არა ვთქვათ ეს იყოს მარტო ფრაზები, წინას არჩევნოთ ნათქვამი და ასე შემდეგ. და ის რაც რა მიმართულებითაც ჩვენ ვმუშაობთ, ეს გახლავთ, არა მარტო თქვა დეტოქსიკაცია, ანუ მწვავე მდგომარეობიდან გამოყვანა პაციენტის და აი ნუ მოხსენით ალკოჰოლური აღკვეთის მდგომარეობა, მწვავე სიმპტომატიკა, მოხსენით ფსიქოზი, ამოვიდა ცოტა მდგომარეობიდან, ან ნარკოტიკზე დამოკიდებულება იქ თავისი მოჩვენებებით, ნუ უამრავ ნარკოტიკს დღეს არსებულს რომ თავის გართულებათ ახასიათებს, ეს ფსიქოზური მდგომარეობები, კრუნჩხები და ასე შემდეგ, არა მარტო ეს, არამედ შემდგომ გავაგრძელეთ მკურნალობა იმისთვის, რომ ეს ხოლმე ისე მნიშვნელობაც არა, მნიშვნელობა როგორ არა აქვს ის მწვავე პერიოდი მოხსენით და ადამიანი გადაარჩინათ, მაგრამ ის ხო გინდათ რომ სოციუმს დაუბრუნდეს და ჯანმრთელი იყოს. მით უმეტეს თქვენ ბზანებთ რომ ბავშვებზე არის ძირითადად საუბარი, მოზარდებზეა, ახალგაზრდებზეა საუბარი და ერის მომავალზეა ბოლოს და ბოლოს საუბარი და რეაბილიტაცია არის ძალიან მნიშვნელოვანი. დღევანდელი გადაცემა უბრალოდ ეს იმდენად მნიშვნელოვანი თემაა, ძირფასო გალბატონებ რომ დასრულდა, მაგრამ ჩვენ კიდევ შეხვდებით ამ თემაზე სასაუბროთ და მე ავირჩიოთ რამე ერთი კონკრეტული მიმართულება, რომ უფრო დღეს მაინც იყო ზოგადი მიმოხილვა. დიდ მადლობას მოგახსენებ, შევახსენებ ჩვენს რადიო მსმენელებს, რომ ნარკოლოგიური კლინიკა ნეოგენის ექიმი ნარკოლოგი მარინა მურდალაშვილი და ამავე კლინიკის ფსიქოლოგი თამონა ბოკუჩევა იყვნენ გადაცემის სტუმრები და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა თქვენ და სამომავლოდ კიდევ ვისაუბროთ უფრო კონკრეტულად. მადლობთ. კარგად გაგზავნებით. ძირფასო რადიო მსმენელებო, მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობ. Thank you.
ოჯახის ექიმი თამარ მურუსიძე.